აფხაზეთის რეგიონში გართულებული ეპიდემიოლოგიური ვითარების გამო სამეგრელოში უსაფრთხოების ზომები გაამკაცრეს. ზუგდიდში ახლა დამატებითი საპოლიციო ძალებია მობილიზებული. სამართალდამცველები გააკონტროლებენ, რამდენად ზუსტად იცავენ მოქალაქეები მთავრობის დაწესებულ შეზღუდვებს და ემორჩილებიან თუ არა მედიკოსების რეკომენდაციებს. რა ვითარებაა რეგიონში? ამას ახლა სოფო ბერიძე მოგვიყვება. სოფო, გისმენთ. Tehnat aragırs kent kuit zugdit çiğdet antamı grelos region şi gam katrabuli azame bi magal ta zugdit işe sasla sada gaz sasla şi mod kabeli a specialuri blog posta bi samartal dam tule bi mod zraben aragırs konkret wat zugdit ismaşta bi tasave sxwa kala ke bise da sople bi ismaşta bi tas da aptkile ben mosakle o basrom a utule beli a darçin sakshi amot be ben automobile bi da gam katrabuli azame bi tualistine psisrom kerzo automobile şi tki sam adamian zemeti er trola darunda im kape bodes mod zgolis guerdi tarunda იჯდეს მგზავრი და ორი მგზავრი დაშვებულია, რომ მხოლოდ ორი მგზავრი იყოს უკანა სავარძელში. რა შეხება სხვა ვითარებას, რომელიც ამ დროისათვის არის ზუგდიდში? მაგალითად, ზუგდიდში გარე ვაჭრობა სრულად აიკრძალა. ამ დროისათვის გარემო ვაჭრებს საკუთარი ნივთები გააქვთ ზუგდიდის ბაზრიდან, მათ ზედამხედველობის სამსახურიც ეხმარება და არანაირ გართულებას ამ მიმართულებით მოვაჭრეების მხრიდან ადგილი არ აქვს. მოხდება თვითიზოლაციაში მყოფი ადამიანების გაკონტროლება, დამრღვევი მოქალაქეების დაჯარიმება მოხდება, რაც კიდევ ერთხელ ვამბობ, გამოწვეულია იმით, რომ ჩვენ მაქსიმალურად გაურცხლდეთ ერთმანეთს, მაქსიმალურად ვიზრუნოთ ერთმანეთის ჯანმრთელობაზე და ერთად ერთმანეთის თანადგომით დავამარცხოთ ეს ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა. მოგეხსენებათ, დაგვარეობაცა დღეს არ შეიძლება მძღოლს გველითეჯეს ბზავრი. Უკან უნდა იჯეს მგზავრი, თქვენს გვერდით ზომი არ შეიძლება. გადაძალეთ, ეს არის სიტყვიერი გაფრთხილება, მე იქნება მაგაზე ჯარიმები, გაითვალისწინეთ. უკან იჯეს მხოლოდ ორი მგზავრი. სანი უძანდები? დარჩი სახლიდან ნუ მოძრაოთ. უკიდურესია უსილობის გარეშე ნუ გამოდიხართ სახლიდან. კვირაზე მეტი არის, რაც არ მუშაობთ, მაგრამ აქ იყო ჩვენი ინვენტარი დარჩენილი, მაგიდები, სკამები, ქოლგები და ასეთი რაღაცები. ჩვენ დღეს გაგვაფრთხილეს, რომ ეს ყველაფერი უნდა წაგვეღო და ეხლა პოლიციის სტანდარტებით, ზედამხედველობის სტანდარტებით ეს ყველაფერი გაგვაქვს. ჩვენთან გაზრდილია რისკები კორონავირუსთან, კორონავირუსის გავრცელებასთან დაკავშირებით, ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ზედამხედველობის სამსახური მუნიციპალიტეტის მასშტაბით ახორციელებს გარევაჭრობის შეზღუდვის ღონისძიებებს. შესაბამისად, თითოეული გარემო ვაჭრი გაფრთხილებული იქნა რამდენჯერმე მათ განისაზღვრათ გონივრული ვადა თავიანთი საქონლის აღებისათვის. ზუგდიდში გატარებულ დამატებით ღონისძიებებთან დაკავშირებით დღეს განმარტება გააკეთა პრემიერ-მინისტრის პრესპიკერმა ირაკლი ჩიქოვანმა. განმარტა ის, რომ ეს არ არის ზუგდიდის საკარანტინო ზონად გამოცხადება, სამეგრელო საკარანტინო ზონად გამოცხადება ან კომენდანტის საათის დაწესება, არამედ ეს არის საგანგებო მდგომარეობით განსაზღვრული ზომების აღსრულების გამკაცრება. სწორედ იმიტომ, რომ როგორც ირაკლი ჩიქოვანი ამბობს, თითოეულმა მოქალაქემ თავი იგრძნოს განსაკუთრებით დაცულად. ამ ვითარების გამკაცრება, ზომების გამკაცრება კი გარკვეულწილად უკავშირდება მათ შორის აფხაზეთში არსებულ მდგომარეობას. მაყურებელმა უკვე იცის, რომ გალში არის გამოცხადებული კომენდანტის საათი და სწორედ ამას უკავშირდება დიდწილად ის ვითარება, რომელიც ამ დროისათვის სამეგრელოშია. გაძლიერებული საპოლიციო ძალები, ანუ ეკიპაჟები, მკაცრად გააკონტროლებენ მანქანით გადაადგილებას. მანქანების გადაადგილების კონტროლში იგულისხმება სოციალური დისტანციის დაცულით გადაადგილება, ანუ ერთ ავტომობილში სამი ადამიანის ყოფნა დასაშვები, მძღოლი და ორი პირი, რომლებიც უკან უნდა ისხდნენ. ამავდროულად საპოლიცია განახორციელებს პატრულირებას მთელი რეგიონის მასშტაბით, რათა ეს წესი იყოს დაცული. ეს არ არის არც სამეგრელოს რეგიონის კარანტინის ზონად გამოცხადება და არც კომენდანტის საათის შემოხება. ეს არის ქვეყანაში მოქმედი საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში დაწესებული შეზღუდვების აღსრულების გამკაცრებისთვის გატარებული ღონისძიებები. ასეთი მკაცრი კონტროლი განსაკუთრებით არის მნიშვნელოვანი აფხაზეთის რეგიონში გართულებული ეპიდემიოლოგიური ვითარების პირობებში. და როგორც საზოგადოებისთვის არის ცნობილი, გალის რაიონში გამოცხადებულია ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათი. ქვეყნის მასშტაბით დაწესებული საგანგებო მდგომარეობით
დაწესებული ღონისძიების აღსრულების გამკაცრების გადაწყვეტილება სამეგრელოში მიიღეს დღეს დილიდან და სწორედ დღეს დილიდან ბლოკპოსტები განთავსდა სამეგრელოს სხვადასხვა ქალაქში. აი კრძალა საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება, მოქალაქეები რომლებიც გადაადგილდებიან საკუთარი ავტომობილებით ვალდებულნი არიან რომ ავტომობილში სამ პირზე მეტი ერთდროულად არ იმყოფებოდეს და აუცილებელია ასევე ისიც რომ ძღოლის გვერდით არიჯდეს მგზავრი. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ არ იქნება დაცული ეს რეგულაციები შესაძლებელია მოსახლეობას ჯარიმის გადახდაც მოუწიოს. მთავარი მოწოდება კი არის ტრადიციულად რომ უნდა დარჩნენ სახლში. Madloba es so